გადმოუცემელია ესე. Ძალიან სასიამოვნო მთელი სტადიონი ხარს მიჭერდა მამხნევებდა. Რაც შეეხება კვარას აღნიშვნას და გოლს, ვიცოდი რომ გაიტანდა, ვილაპარაკეთ ოთახში თამაშის წინ და ვიცოდი რომ უნდა აგვეღნიშნა ესე ბიჭებმა საქართველოსში ყველამ. Კაშემ კოკემ ყველა ბიჭებმა მითხრეს რომ უნდა აგვეღნიშნათ ერთად ესევე და ძალიან ბედნიერი ვიყავი მაგ მომენტში, ვიცოდი რომ შეგემ მოდნენ, მოდიოდნენ და მაგარი ემოცია იყო. Ჩემი გმირი ამ თამაშის კვარა იყო 100%-ით და ძალიან დასანანია ესეთი ასე ვთქვათ ესეთი თამაში რომ ვერ მოვიგეთ ბოლო წუთზე და ეხლა ეს ყველაფერი უნდა გამოვასწოროთ ესპანეთთან თამაში. Მაგრამ რა ბიჭებმა მართლა ყველაფერი იქნეს ბოლომდე დაიხარდნენ და ასე ვთქვათ ვისახურებდით დღეს გამარჯვებას და სამკულოს. რთულია ეხლა ჩახვიდე ესპანეთში და მაგაწყობით იყო რომ რა თქმა უნდა რაღაც რევანში უნდა აიღო და 7-0 უნდა მოუგო და რაღაც მსგავსი, მაგრამ ძალიან მწარედ გვახსოვს ამ სტადიონზე, ის ანგარიში, ქართული გულშემატკივრის ემოცია, ჩვენი ემოცია, ყველას ემოცია, ოჯახის წევრების ემოცია და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს ყველაფერი შემოატრიალოთ და ვანახოთ, რომ როგორც სიტყვაზე ეხლა დაინახა ხალხმა, რომ ჩვენ შეგვიძლია ესეთ ნაკრებებთან თამაში და გამარჯვება.